მოგესალმებით. Არც ერთ ჩვენგან არ აქვს უფლება ხელყოს სხვის სიცოცხლე. Თუმცა სამწუხაროდ ზოგიერთი ადამიანი სხვა ადამიანის მკვლელობით განსაკუთრებულ სიამოვნებას იღებს. Რა თქმა უნდა, ასეთ ადამიანებს ვერ უწოდებთ ნორმალურებს. ყოველი ასეთი ადამიანი ფსიქიკურად გაუწონასწორებელია. დღევანდელ ვიდეოში შევკრიბეთ მე-20 და 21 საუკუნის ყველაზე სახიფათო მანიაკების შესახებ ფაქტები, რომელთა დაჭერაც თითოეული სამართალდამცავის მთავარი ამოცანა იყო. ასე რომ წინ ძალიან საინტერესო ვიდეო გელოდება. დასაწყისში კი არ დაგავიწყდეს არხის გამოწერა და ზარის ღილაკის გააქტიურება. დავიწყოთ. აი მეოსუნა, დამნაშავე მეტსახელად ადამიანი 1000 სახით, 2011 წელს ის გაასამართლეს და უვადო პატიმრობა მიუსაჯეს. კალიფორნიაში ერთ-ერთ სასტუმროში მან სასტიკად მოკლა 37 წლის ქალი, რომელიც 6 შვილის დედა იყო. ოსუნა დააპატიმრეს და გაასამართლეს, მას სამუდამო პატიმრობა მიესაჯა. მთელი 6 წლის მანძილზე ის არ აღიარებდა დანაშაულს, მაგრამ 2017 წელს ერთ-ერთ ინტერვიუში მან ახსენა, რომ დანაშაული რეალურად ჩაიდინა. მან სასტუმროს ნომერში ჯერ აწამა ქალი, შემდეგ კი მოკლა. როდესაც ინტერვიუს დრო ჟურნალისტმა ჰკითხა, თუ რა მიზეზით ჩაიდინა ეს ყოველივე, ოსუნა უპასუხა, რომ უბრალოდ ნახა შესაძლებლობა გაეკეთებინა ის, რაზეც წლებია ოცნებობდა. სასამართლოში ოსუნა ყველას თვალწინ თავხედურად იქცეოდა და პირდაპირ დასცინოდა თავისი მსხვერპლის ოჯახის წევრებს. ყოველი მისი მოქმედებით ისაჩვენებდა, რომ ამაყობდა იმით, რაც ჩაიდინა. მას შემდეგ, რაც ის ციხეში გადაიყვანეს, არც იქ შეუწყოტავს ადამიანების დამცირება და პატიმრებსაც საშინლად ექცეოდა. შეურაცხყოფას აყენებდა, სცემდა და ექსკრემენტებს ასხამდა თავზე. იმის გამო, რომ ციხეში მუდმივად ჩხუბობდა, ის სამართლოს საკანში გადაიყვანეს. თუმცა ამან ვერ შეუშალა ხელი, მას მაინც ჩაედინა დანაშაული. იმ დროს, როდესაც სამართლო საკანს ტოვებდა, შეიჭრა სხვა პატიმრის საკანში და ხელნაკეთი დანით სახეზე მრავლობითი დაზიანება მიაყენა. 2019 წელს მასთან საკანში ახალი პატიმარი მიიყვანეს, 44 წლის ლუის რომერო. რამდენიმე თვეში რომეროს გათავისუფლება უწევდა. მან მრავალი წელი გაატარა საპატიმროში, თუმცა სამწუხაროდ რომეროს მაინც არ ეღირსა გათავისუფლება, რადგან საკანში ნამდვილ შეშლილ მონსტრთან ერთად აღმოჩნდა. ჰაიმე ოსუნასთან ერთად საკანში მოხვედრიდან 2 დღეში ლუის რომერო თავმოჭრილი იპოვეს თავის საწოლში. ციხის მცველები ამბობდნენ, რომ არასდროს უნახავთ ციხეში ასეთი საშინელი რამ. ამ შემთხვევის შემდეგ ოსუნა სამართლო საკანში გადაიყვანეს, მოგვიანებით კი ფსიქიატრიულ კლინიკაში დააწვინეს დიაგნოზით შიზოფრენია და პიროვნების გაორება. პარალელურად ჟურნალისტური გამოძიება მიმდინარეობდა. რეპორტიორებს სურდათ დაედგინათ, თუ რა შემთხვა ოსუნას ბავშვობაში, რამაც მისი ასეთი საშინელი ტრავმა გამოიწვია და ის საბოლოოდ მონსტრად იქცა. მაგრამ დედამისი ამტკიცებდა, რომ ოსუნა ყოველთვის კეთილი და მზრუნველი ბიჭი იყო. საბოლოოდ მაინც ვერ დადგინდა, თუ რა გადაიტანა მან ბავშვობაში. მიუხედავად იმისა, რომ არც ერთი ფაქტი არ არსებობდა იმისა, რომ ოსუნა ძალადობის მსხვერპლი იყო, ექსპერტები მაინც დანამდვილობით საუბრობდნენ იმაზე, რომ ჰაიმე ოსუნა დიდი ალბათობით ბავშვობაში სექსუალური ძალადობის მსხვერპლი გახდა და შესაძლოა ეს დიდხანსაც გრძელდებოდა. მხოლოდ ასეთი შემთხვევის შედეგად ვითარდება ადამიანში პიროვნების გაორება და ხასიათდება უდიდესი სისასტიკით. 2005 წლის მაისიდან 2006 წლის აგვისტომდე არიზონას შტატში მკვლელობების სერია დაიწყო, რომელსაც სხვადასხვა ავტომობილისა თუ ობიექტის ხანძარი მოყვა. როგორც მოგვიანებით გაირკვა, ყოველი ეს დანაშაული ჩადენილი იყო ორი მამაკაცის მიერ, დეილ ჰაუსნერი და სემუელ დიტმანი. ისინი ძმაკაცები იყვნენ, რომლებიც აგრძელებდნენ დანაშაულის ჩადენას. ქალაქის მაცხოვრებლები შეშინებულები იყვნენ ამ ყოველივეს გამო. ქუჩებში რეგულარულად ჩნდებოდა დახოცილი ცხოველები და ადამიანის გვამები. ამასთან პარალელურად ქალაქში რამდენიმე ფაქტი დაფიქსირდა მოზარდებზე სექსუალური ძალადობისა. თავიდან პოლიცია ვერ უკავშირებდა სექსუალურ ძალადობას ქალაქში მომხდარ მკვლელობებს. თუმცა, როდესაც ქალაქში ერთი და იგივე დაზიანებით დაღუპული ადამიანები ჩნდებოდნენ, ისინი მიხვდნენ, რომ საქმე სერიულ მსროლელთან ჰქონდათ. აშკარა იყო, რომ სროლელისთვის არ ჰქონდა მნიშვნელობა, ვის მიუშვერდა თავისი თოფის ლულას, ცხოველს თუ ადამიანს. მისთვის მთავარი იყო, რომ მოეკლა. პოლიცია დიდი ხნის განმავლობაში ვერ ხსნიდა ამ საქმეს, თუმცა საბოლოოდ 2006 წლის 31 ივლისს ყველა სამხილი ჰაუსნერზე და დიტმანზე მიუთითებდა. შესაბამისად, მათზე ძებნაც გამოცხადდა. პოლიციისთვის კი ყველაფერი ნათელი მას შემდეგ გახდა, რაც დიტმანის ნათესავმა დაურეკა მათ და თქვა, რომ დიტმანს ავადმყოფური მისწრაფება ჰქონდა სროლებისადმი. დიტმანი თურმე ხშირად საუბრობდა ახლობლებში, თუ როგორ უნდა და ვინმესთვის ესროლა. დაკავების შემდეგ დიტმანი დაიკითხა და აღმოჩნდა, რომ ის მარტო არ მოქმედებდა. მასთან ერთად იყო ჰაუსნერიც. ისინი ერთად ჩადიოდნენ საშინელ დანაშაულებს. 2006 წლის 3 აგვისტოს
ქრისტეს ჰაუსნერით დააპატიმრეს. ორივე მათგანი გაასამართლეს. დიტმან 60 პატიმრობა მიესაჯა ვადამდელი გათავისუფლების მოთხოვნის აკრძალვით, ხოლო რაც შეეხება ჰაუსნერს, როგორც დადგინდა, კვლობების ორგანიზატორი და მთავარი იდეის ავტორი სწორედ ის იყო. ამიტომაც მას მიესაჯა 6 სასიკვდილო განაჩენი. ეს კი იმას ნიშნავდა, რომ ადვოკატებს სასამართლოზე რომც გაეუქმებინათ ერთი განაჩენი, მას მაინც დასჭირდნენ სიკვდილით. საბოლოო ჯამში ამ ორმა მანიაკმა 8 ადამიანი მოკლა, ხოლო 30-ჯერ მოაწყვეს სროლა ქალაქში, რის შედეგადაც ათობით ადამიანი დაიჭრა. საინტერესოა, რომ მთელი ამ კვლობების ორგანიზატორი სწორედ ჰაუსნერი იყო. არ იყო ის წარსულში ნასამართლები, არ ჰქონია არც კრიმინალური წარსული. ის აეროპორტში მუშაობდა. მის ცხოვრებაში გარდამტეხი მომენტი დადგა მაშინ, როდესაც ორი შვილი დაეღუპა. ამან იმდენად იმოქმედა მასზე, რომ მოკვლის სურვილი გაუჩნდა. ლეონარდ ლეიკი და ჩარლზ ინგი. ისინი თანამედროვე კალიფორნიის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი მანიაკები იყვნენ. ეს ორი მომავალი სერიული მკვლელი ერთმანეთს 1982 წელს შეხვდნენ და დამეგობრდნენ. მათ შორის მაშინვე გაჩნდა რაღაც, რამაც დაახლოვათ. უფრო კონკრეტულად ეს იყო ფსიქიკური აშლილობა და ბავშვობაში გადატანილი მძიმე ტრავმა, რომელმაც მათზე საშინელი კვალი დატოვა. 1983 წლიდან მათ დაიწყეს პირველი დანაშაულების ჩადენა. ყველა ეს დანაშაული კალიფორნიაში ერთ-ერთ რანჩოზე ხდებოდა, სადაც ისინი მსხვერპლს იტყუებდნენ. ყველაზე ხშირად მათი მსხვერპლები ქალები იყვნენ, თუმცა ხანდახან ეს ორი შეშლილი მთლიან ოჯახსაც კი იტაცებდა. მოგვიანებით თავის ინტერვიუში ლეიკმა თქვა, რომ მთელი ცხოვრება სურდა მონები ყოლოდა, რომლებსაც ისე მოექცეოდა, როგორც მოისურვებდა. მისი მეგობარი ინგი კი დაეხმარა ამ ოცნების ასრულებაში. ეს წყვილი მთელი სამი წლის განმავლობაში იტაცებდა, აწამებდა და კლავდა. ამ დროის განმავლობაში მათ 13 ადამიანი მოკლეს. როდესაც საქმე ქალებს ეხებოდა, თავიდან კვირების განმავლობაში ისინი ძალადობდნენ მათზე, ხოლო როდესაც მობეზრდებოდათ, კლავდნენ. მათ ავადმყოფ ფანტაზიას ასევე ავსებდა ვიდეო ჩანაწერებიც, რასაც ისინი აკეთებდნენ. მსხვერპლის ძალადობის სცენებს იღებდნენ, ინახავდნენ და შემდეგ უყურებდნენ. ამით კი დიდ სიამოვნებას იღებდნენ. მათ რანჩოზე არაერთი ეგრეთ წოდებული ვიდეო კასეტა იპოვეს, სადაც საშინელი კადრები იყო აღბეჭდილი. გვამების უმეტესობას მარხავდნენ სახლის ეზოში, ზოგიერთს კი წვავდნენ. 1985 წლის 2 ივნისს ამ ორმა მანიაკმა მაღაზიის დაყაჩაღება განიზრახა. ინგმა თავი დააღწია პოლიციას, თუმცა ლეიკი დააპატიმრეს. ის ავტომობილში უცდიდა ინგს, რომ სწრაფად გაქცეულიყვნენ. როდესაც ლეიკი დააპატიმრეს პოლიციის განყოფილებაში მისვლისთანავე, მან ციანიდის სასიკვდილო დოზის დალევა მოასწრო და თავი მოიკლა. თუმცა თავისი და თანამზრახველის სახელით რაღაც წერილიც დატოვა. რაც შეეხება ინგს, მიუხედავად იმისა, რომ 1985 წელს ის გაიქცა, მას ეძებნა მაინც არ შეწყვეტილა. 1999 წელს ის კანადაში დააპატიმრეს და სასიკვდილო განაჩენს მიუსაჯეს. უილიამ ბონინი. ეს იყო ამერიკელი მანიაკი და სერიული მკვლელი, რომელსაც იცნობდნენ მეტსახელით მანიაკი ავტოსტრადიდან. ის უდიდესი სისასტიკით გამოირჩეოდა. ყოველი მისი მსხვერპლი სიკვდილამდე დიდ შიშს და ტკივილს განიცდიდა. მისი მსხვერპლები ყოველთვის ხდებოდნენ ახალგაზრდა ბიჭები. თავიდან სანამ მკვლელობას დაიწყებდა, ის უბრალოდ სექსუალური ძალადობით შემოიფარგლებოდა, მაგრამ 1968 წლის ნოემბრიდან მას აღარ აკმაყოფილებდა ამგვარი ძალადობა და რაღაც უფრო მეტი სურდა. მას შემდეგ, რაც 4 ძალადობის აქტი განახორციელა, ის პოლიციამ დააპატიმრა, რადგან დაზარალებულები ალაპარაკდნენ. 1969 წელს ის დააპატიმრეს სექსუალური ძალადობის ბრალდებით, მაგრამ 1974 წლისთვის ის ნაადრევად გაათავისუფლეს და სასამართლომ თქვა, რომ ის უკვე აღარ წარმოადგენდა საფრთხე საზოგადოებისთვის, თუმცა აქ მწარე ცდებოდნენ. ეს უდიდესი შეცდომა იყო სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან, რადგან გამოსვლისთანავე განაახლა თავისი საქმიანობა და აგრძელებდა თავის თავდასხმებს მოზარდ ბიჭებზე. გათავისუფლებიდან 16 თვეში ის კიდევ დააპატიმრეს 14 წლის ბიჭზე ძალადობის ბრალდებით. წესით მას ციხეში განმეორებით დანაშაულისთვის 15 წელი უნდა გაეტარებინა, მაგრამ 1978 წელს ის ნაადრევად გაათავისუფლეს. გათავისუფლების შემდეგ უკვე ბონინი სატვირთო მანქანის მძღოლი გახდა და მუშაობა დაიწყო. მას თანამგზავრი გოგონაც ჰყავდა. 1979 წელს ის კიდევ ერთხელ დააპატიმრეს, ამჯერად ბრალი ედებოდა სექსუალურ შევიწროებაში. გაგიკვირდებათ და ბონინი კიდევ ერთხელ აღმოჩნდა ციხეში. ის კიდევ ერთხელ გაათავისუფლეს და ეს კი ყველაზე დიდი შეცდომა იყო, რადგან ამ ფაქტმა მას განვითარებისკენ უბიძგა. ბონინმა იფიქრა, რომ ამიერიდან ვეღარავინ მოუყვებოდა პოლიციას განხორციელებული ძალადობის შესახებ, რადგან ყველა მსხვერპლს მოკლავდა. ციხიდან გამოსვლის შემდეგ ის გეი კლუბს ეწვია, სადაც თანამზრახველი იპოვა, სახელად გრეგორი მაილი. მათ ერთად გადაწყვიტეს მოზარდებზე ძალადობის განხორციელება გზაში, სატვირთო ავტომობილში. მათი პირველი მსხვერპლი 14 წლის ტომას ლუნგრენი გახდა. შემდეგ იყო 17 წლის მარ შელტონი.
როდესაც პოლიციამ შელტონი იპოვა, მის ხელზე მრავლობითი დანით მიყენებული დაზიანება იყო. ამის შემდეგ ბონინს აღარ შეეძლო გაჩერება და ჯამში 14 მოზარდი სასტიკად წამებით მოკლა. თუმცა გამოძიება ფიქრობდა, რომ მის სახელზე 21 მკვლელობა იყო. ოფიციალურად მხოლოდ 14 დადასტურდა. უილიამ ბონინის დაკავება მისი ყოფილი შეყვარებულის დახმარებით მოხდა, რომელიც მალევე მიხვდა თუ ვინ იდგა ამ ფსევდონიმის მიღმა, მკვლელი ავტოსტრადიდან. ის მაშინვე წავიდა პოლიციაში და უთხრა, რომ ბონინი იყო ის სერიული მკვლელი, რადგან კარგად იცნობდა მის ხელწერას. 1981 წელს ბონინი სასამართლოში წასდგა და ამჯერადის 14 არასრულწლოვანი ბიჭის მკვლელობისთვის გაასამართლეს. 1982 წლის 5 იანვარს ის სიკვდილით დასაჯეს. ისრაელ კიზი. მთელი თავისი სიცოცხლის მანძილზე მან არაერთი მკვლელობა ჩაიდინა, მაგრამ განსაკუთრებით ცნობილი სერიული მკვლელობების გამო გახდა. კიზი რელიგიურ ოჯახში გაიზარდა, მაგრამ მოზარდობის წლებში უარი თქვა ქრისტიანობაზე და სატანისტურ დაჯგუფებას შეუერთდა. შესაძლოა სწორედ ამან იქონია მის ცხოვრებაზე უდიდესი გავლენა. პირველი მკვლელობა მან 2012 წლის თებერვალში ჩაიდინა. მისი პირველი მსხვერპლი 18 წლის გოგო სამანდა კენი გახდა, რომელიც მის სახლთან ახლოს კაფეში ბარისტად მუშაობდა. კიზმა გაიტაცა ის, თავის სარდაფში წაიყვანა, იძალადა და შემდეგ მოკლა. ის ოჯახთან ერთად წავიდა ორი კვირით კრუიზში. ამ დროს მას დაავიწყდა, რომ გვამი სარდაფში დარჩა. ორი კვირის შემდეგ დაბრუნებულმა კიზმა გადაწყვიტა გვამი მოეშორებინა. გვამის მოშორებამდე მან მკვდარ გოგოს სახეზე მაკიაჟი წაუსვა და სურათი გადაუღო. სურათი კი ადგილობრივ გაზეთს გაუგზავნა. 2013 წლის მარტში ის დააპატიმრეს. დაპატიმრებულმა კიდევ 4 გოგოს მკვლელობა აღიარა. სასამართლო 2013 წლის მარტში ჩაინიშნა. კიზი დარწმუნებული იყო, რომ მაქსიმალურ სასჯელს მიიღებდა. ამიტომაც სასამართლომდე მან თავი მოიკლა, რომ არ წარსმდგარიყო იქ. მაგრამ სიკვდილამდე მან საკუთარი სისხლით 11 თავის ქალა დახატა და ამაცე სხვადასხვა ნიშნების დატოვა. გამოძიების აზრით 11 თავის ქალა 11 მსხვერპლს ნიშნავდა. რობერტ ჰანსენი. ის ძალიან დეპრესიული და თავის თავში ჩაკეტილი მოზარდი იყო. ის ხშირად ხვდებოდა ბულინგს და ძალადობას თანაკლასელების მხრიდან. მას ძირითადად გოგონები ამცირებდნენ და პირად ღირსებას უახავდნენ. ამიტომაც განსაკუთრებით შესწულდა ქალები. სანამ რობერტი თავის მკვლელობებს დაიწყებდა, მან მოასწრო ჯარში მსახურება. ორჯერ დაქორწინდა და მცირე ხნით ციხეშიც მოხვდა წვრილმანი დანაშაულებისთვის. მოგვიანებით მან დაიწყო ცხოვრება ალასკაში. ის მუშაობდა და ოჯახს არჩენდა. ერთ შეხედვით რობერტი კანონმორჩილი მშვიდობიანი მოქალაქე იყო. ის გატაცებული იყო ნადირობით და ყოველთვის სიამაყით აჩვენებდა ყველას თავის მოპოვებულ ნადალს. სამეზობლოც ფიქრობდა, რომ რობერტი ძალიან კარგი კაცი იყო. მაგრამ 1981 წელს პოლიციას 17 წლის გოგო მიმართა, რომელიც ამბობდა, რომ წამების და ძალადობის მსხვერპლი გახდა რობერტ ჰანსენის მხრიდან. რობერტი მაშინვე დააპატიმრა პოლიციამ. ჰანსენმა მოიგონა ამბავი, თითქოს გოგონას მისი ვალი ჰქონდა. არ უბრუნებდა და ისინი კამათობდნენ. ამ დროს კი უბრალოდ ხელი მოკიდა ყელზე, რომ გოგონას მისთვის ვალი დაებრუნებინა და ცოტა შეეშინებინა. რობერტი ამბობდა, რომ დამნაშავე იყო მხოლოდ იმაში, რომ თავი ვერ შეიკავა და გოგონას ხელით შეეხო. ჰანსენს დაუჯერეს და გაათავისუფლეს. თან გოგონა მეძავი იყო და მის სიტყვას ნაკლები ფასი ჰქონდა პოლიციისთვის იმ დროს. იმ პერიოდში დეტექტივი გლენ ფლოიდი იძიებდა საქმეს გოგონების გაუჩინარებაზე და მკვლელობაზე. ალასკაში იმ დროს სერიული მკვლელი დადიოდა, რომელიც ზუსტად მეძავ გოგონებს ხოცავდა. გლენი მიხვდა, რომ საქმე მანიაკთან ჰქონდა, რომელსაც ეზიზღებოდა მდედრობითი სქესი და მის მოქმედებაში შურის ძიება ჩანდა. დეტექტივმა ყველა მკვლელობა ერთმანეთს დაუკავშირა. ვიქტიმოლოგია მიუთითებდა ერთი და იგივე ადამიანზე და სერიული მკვლელის ფსიქოლოგიური პორტრეტიც მარტივად დაიხატა. ზემოხსენებული 17 წლის გოგონას საჩივარ დეტექტივს საეჭოდ მოეჩვენა და გადაწყვიტა ჰანსენი შეემოწმებინა. ის მის საცხოვრებელში მივიდა. დეტექტივმა ძებნის შედეგად დახოცილი გოგონების პირადი ნივთები აღმოაჩინა რობერტის სახლში. აქვე იყო რამდენიმე ცეცხლსასროლი იარაღი, რომლის კალიბრიც ემთხვეოდა მსხვერპლის ჭრილობებს. ასევე იყო ტყის რუკა, სადაც წითელი ხაზებით 17 ადგილი იყო მონიშნული. ყველა ადგილი მოკლული გოგონების ადგილსამყოფელს დაემთხვა. მანიაკის მსხვერპლნი 16-დან 19 წლამდე გოგონები ხდებოდნენ. როგორც აღმოჩნდა, რობერტი იტაცებდა გოგოებს, სახლში მიჰყავდა, აწამებდა, უპატიურებდა და ხშირად მათ ტყეში უშვებდა, შემდეგ კი მათზე ნადირობდა. საბოლოოდ რობერტმა აღიარა დანაშაული და 1984 წელს მას 461 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. 2014 წელს 74 წლის რობერტ ჰანსენი ციხეში გარდაიცვალა. Charles X. Watsoni. თანამედროვე ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი დამნაშავე და უსასტიკესი დაჯგუფების და სატანისტური სექტა მენსონის ოჯახის შემქმნელი და ეგრეთ წოდებული სულიერი გურუ. ამ დაჯგუფებამ არაერთი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. მათ შორის განსაკუთრებით გახმაურებულია
ოჯახის 4 წევრის მიერ 1969 წლის 8 აგვისტოს ლოს-ანჯელესში ცნობილი კინორეჟისორის რომან პოლანსკის მეუღლის, მსახიობ შერონ ტეიტისა და მისი სამი მეგობრის სადისტური მკვლელობა. მკვლელობის დრო შერონი ორსულად იყო, მეცხრე თვეში. მენსონი ქადაგებდა, რომ ადამიანის მკვლელობა სულაც არ იყო ბოროტება, პირიქით ეს სიკეთე იყო, რადგან ხორცეილის სხეულისგან გათავისუფლებაში ეხმარებოდა სულს, რომელსაც ზეცა თამაღლება სურდა, რაშიც ხორცი ხელს უშლიდა. მენსონი და მისი ოჯახის წევრები მალევე დააპატიმრეს. მიუხედავად იმისა, რომ ისინი მრავალ მკვლელობაში იყვნენ ეჭვმიტანილნი, დამტკიცდა, რომ მათ 9 ადამიანი განსაკუთრებული სისასტიკით მოკლეს. მენსონის უშუალო მონაწილეობა მკვლელობებში არ ფიგურირებდა, თუმცა, როგორც ორგანიზატორთა დანაშაულებრივი ბრძანებების გამცემ, სიკვდილი მიესაჯა. მაგრამ გაუმართლა, სანამ განაჩენ სისრულეში მოიყვანდნენ, კალიფორნიის შტატში სიკვდილით დასჯა გაუქმდა. ის სამუდამო პატიმრობით შეიცვალა. მენსონმა ცხოვრების დარჩენილი ნაწილი სახელმწიფო ციხეში გაატარა, ვიდრე 84 წლის ასაკში არ მოკვდა. 48 წლიანი პატიმრობის შემდეგ ის კალიფორნიის ერთ-ერთ კლინიკაში გარდაიცვალა. პატიმრობის მანძილზე მან 12-ჯერ მიმართა ხელისუფლების შეწყალების თხოვნით, მაგრამ ყველა უშედეგო იყო. შონ გრეიტი. მანიაკი შონ გრეიტი კრიმინალური ცხოვრებით ჯერ კიდევ 19 წლის ასაკში დაკავდა. იმ დროისთვის ის მცირედ ძარცვებს ჩადიოდა და თავის შეყვარებულს ცემდა. ამის გამო ის დააპატიმრეს და რამდენიმე წელი ციხეში ციჭდა. გათავისუფლების შემდეგ ის ვერ აკონტროლებდა თავის დიდ აგრესიას, ამიტომაც ყველა გოგო, ვინც მას უკავშირებდა ცხოვრებას, საბოლოოდ მისგან გარბოდა. ეს მომენტი ძალიან აწუხებდა შონს, ამიტომაც დაიწყო ისეთი მსხვერპლის ძებნა, რომელიც მისგან ვეღარ გაიქცეოდა, ან თავად არ მისცემდა ამის უფლებას. მისი დაუოკებელი აგრესიის დასაცხრობად მან მკვლელობა დაიწყო. პირველი მსხვერპლი მეძავი რებეკა ლეისი გახდა. 2015 წელს შონმა რებეკა საკუთარ სახლში მოკლა დანით. იმავე წელს გრეიტმა კიდევ 4 გოგონა გამოასალმა სიცოცხლეს. ყველა მათგანი ამჯერად გაუპატიურებული და გაგუდული იყო. კიდევ ერთ მსხვერპლს ემუქრებოდა იგივე, რაც დარჩენილ 5 ქალს, თუმცა ღამით, როდესაც მანიაკს ეძინა, გოგონამ ხელები გაითავისუფლა და გაიქცა. მან პოლიციას გამოუძახა და პოლიციაც მალევე ადგილზე გაჩნდა. მათ დააკავეს შონ გრეიტი საკუთარ სახლში. მის სახლში ორი ნაწამები გოგონას გვამიც აღმოაჩინეს. მიუხედავად იმისა, რომ სახლში უპოვეს გვამები, გრეიტი არ აღიარებდა ბრალს და ამბობდა, რომ მას ეს გოგონები არ მოუკლოს. მოგვიანებით კი ყველაფერი თქვა. აღიარა, რომ 5 ქალი სასტიკად აწამა და მოკლა. 2018 წელს შონ გრეიტი გაასამართლეს და 5 ადამიანის მკვლელობაში დასდეს ბრალი. მას მიესაჯა სიკვდილი. განაჩენი 2025 წელს აღსრულდება. დუდლერი. სერიული მკვლელი, მეტსახელად დუდლერი, 1974-75 წლებში კლავდა. მისი მსხვერპლი უმეტესად გეი მამაკაცები იყვნენ. საერთო ჯამში მან განახორციელა 17 თავდასხმა, აქედან კი 14 მკვლელობით დასრულდა. სამმა მსხვერპლმა თავის დაღწევა მოახერხა მანიაკისგან. სწორედ მათი მეშვეობით გაიგო პოლიციამ, რომ მკვლელი 25-26 წლის ფერადკანიანი მამაკაცი იყო. ამასთან მანიაკს ჰქონდა ჩვევა, მოკლამდე ხატავდა მსხვერპლებს. ამიტომაც დაერქვა მას მეტსახელი დუდლერი. სამწუხაროდ დამნაშავის პიროვნების გენა დღემდე ვერ მოხერხდა. პოლიციას ყავდა ეჭვმიტანილი, მაგრამ გადარჩენილმა მსხვერპლებმა უარი თქვეს ჩვენების მიცემაზე, რადგან ეშინოდათ მანიაკის და საკუთარი რეპუტაციის შელახვის. სწორედ ამ შემთხვევის შემდეგ მკვლელმა დუდლერმა თავისი საქმიანობა შეწყვიტა. ეს აფიქრებინებდა დეტექტივებს, რომ ეჭვმიტანილი ნამდვილად მკვლელი იყო, მაგრამ მისი დაპატიმრება სამხილების არქონის გამო ვერ მოხერხდა. River City-ის მფატრავი. 2020-2021 წლებში ეს უცნობი დამნაშავე ქუჩაში გამლელებს დანით ესხმოდა თავს. მისი დაჭერა ვერ მოხერხდა და დღემდე ითვლება ის ერთ-ერთ იდუმალებით მოცულ და გაუხსნელ საქმედ. პირველი მისი მსხვერპლი 64 წლის ლარი ჰიუჯენი გახდა, რომელიც თავისივე სახლის წინ სავარძელში დაჩეხილი იპოვეს. სათვალთვალო კამერებზე გამოჩნდა მამაკაცი, რომელიც გადაადგილდებოდა დანაშაულის ადგილზე, თუმცა მისი ვინაობის დადგენა ვერ მოხერხდა. მთელი წლის განმავლობაში სერიულმა მკვლელმა კიდევ 3 ადამიანი დაჩეხა. აქედან მხოლოდ ერთმა, 41 წლის დები უოკერმა შეძლო გადარჩენა. დების დამნაშავემ 15 ჯერ დაარტყა დანა, მაგრამ მისი გადარჩენა მაინც მოხერხდა. დები უყვებოდა პოლიციას, რომ ქუჩაში მასთან მივიდა უცნობი მამაკაცი, რომელმაც უსიტყვოდ ყოველგვარი შელაპარაკების და გაფრთხილების გარეშე დანა დაარტყა. მას შემდეგ, რაც ქალაქში პოლიციამ პატრულირება გაამკაცრა, მკვლელობები შეწყდა, მაგრამ დამნაშავე მაინც თავისუფალი დარჩა.
ჰარი რიჯუეი, მეტსახელად მკვლელი გრინ რივერიდან. ვაშინგტონის მაცხოვრებლებს მთელი 16 წლის მანძილზე შიში ზარს სცემდა ეს მკვლელი. 1982-1998 წლამდე მან 42 დადასტურებული მკვლელობა ჩაიდინა. ყველა მათგანი ქალი იყო. მოგვიანებით მან აღიარა, რომ 71 ქალი ჰყავდა მოკლული. მან თავისი პირველი მკვლელობა 1982 წლის 8 ივლისს ჩაიდინა. მისი პირველი მსხვერპლი 16 წლის უინდი ლიკოფი გახდა. გოგონას გვამი რამდენიმე დღის გასვლის შემდეგ მდინარის ნაპირზე იპოვეს. რამდენიმე დღეში იგივე ადგილზე სამი გოგონას გვამიც აღმოაჩინეს. ამის შემდეგ იწყება ხანგრძლივი იდუმალობით მოცული პერიოდი, რომელსაც თან ახლავს ახალგაზრდა გოგონების გაუჩინარება. გაუჩინარებულ გოგონების გვამებს კი მდინარის ნაპირზე ტყეში ან ქუჩაში პოულობდნენ. ყველა მსხვერპლს აერთიანებდა ერთი რამ. ისინი ან მეძავები, ან უბრალოდ სახლიდან გამოქცეული მოზარდი გოგონები იყვნენ. ბოლო მკვლელობა მან 1998 წელს ჩაიდინა. რამდენიმე წელიწადში კი დააპატიმრეს. საბოლოო ბრალის წარდგენამდე, როგორც აღმოჩნდა, პოლიციას მასზე არაერთხელ ჰქონია ეჭვი, მაგრამ ვერ დაამტკიცეს მისი მონაწილეობა საქმეში. მისი ხელწერა ერთი და იგივე იყო. ეცნობოდა მსუბუქი ყოფა ქცევის გოგონებს, სასეირნოდ მიჰყავდა ტყეში, ძალადობდა მათზე და შემდეგ გუდავდა. მას შემდეგ, რაც რიჯუეი დააპატიმრეს, ფსიქოლოგები ცდილობდნენ დაედგინათ მისი მანიაკალური ქცევის მიზეზები. ერთ-ერთ მიზეზად დედამისის მხრიდან სასტიკ მოპყრობა დასახელდა. სწორედ ამიტომ ჰქონდა მას სიზღი ქალების მიმართ. 2003 წელს მას 45 სამუდამო პატიმრობა მიესაჯა, რაც იმას ნიშნავდა, რომ ვერასდროს დატოვებდა ციხეს. ანბანის მკვლელი. ასე უწოდეს მანიაკს, რომელიც 1970 წლების დასაწყისში განსაკუთრებული სისასტიკით გამოირჩეოდა ნიუ-იორკში. ეს სახელი, ანბანის მკვლელი, იმიტომ დაარქვეს ამ მანიაკს, რომ მისი მსხვერპლის სახელი, გვარი და ქალაქის სახელი ყოველთვის ერთი და იგივე ასოთი იწყებოდა. მისი პირველი მსხვერპლი იყო 11 წლის კარმენ კოლანი. ის 1971 წელს გაიტაცა მკვლელმა, აწამა და მოკლა. მეორე მსხვერპლი ვანდა ვალკოვიჩი იყო. ის ქალაქ ვებსტერში იპოვეს გარდაცვლილი 1973 წელს. მოგვიანებით კიდევ რამდენიმე გვამი აღმოაჩინეს. ყველა ბავშვის სახელი, გვარი და საცხოვრებელი ქალაქის პირველი ასო ერთმანეთს ემთხვეოდა. პოლიციამ დაადგინა, რომ დამნაშავე ლურჯი სედანით გადაადგილდებოდა და კატა ჰყავდა, რადგან ყველა დანაშაულის ადგილზე აღმოჩნდა კატის კვალი. ამ საქმეში ბევრი საეჭვო ვითარება იკვეთებოდა, თუმცა საბოლოოდ დამნაშავის დაჭერა მაინც ვერ მოხერხდა. ჩვენი დღევანდელი ვიდეოც დასასრულს მიუახლოვდა. გმადლობთ, რომ თავიდან ბოლომდე უყურეთ. აუცილებლად გამოიწერეთ არხი და არასდროს გამოტოვოთ სიახლე ჩვენთან. დროებით.